საქართველოს საარჩევნებისთვის მზადება გრძელდება. ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 17-მა საარჩევნო სუბიექტმა მიმართა. მათგან 14 უკვე რეგისტრირებულია, 3 კი განხილვის პროცესშია. არჩევნებისთვის რეგისტრირებული არიან პარტიები ქართული ოცნება, ძლიერი საქართველო, ლელო, გახარია საქართველოსთვის, გირჩი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, კონსერვატორები საქართველოსთვის, მამული ენა, სარწმუნოება, სახალხო ხელისუფლება, საქართველო, მემარცხენე ალიანსი, ქართველი ერთობა, მწვარეთა პარტია, ჩვენი გაერთიანებული საქართველო და თავისუფალი საქართველო. ცესკოს ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით, რეგისტრაციის საკითხი ჯერ კიდევ განიხილება 3 პარტიისთვის. ესენია მესამე გზა, საქართველოს ერთობისა და განვითარების პარტია და დემოკრატთა ალიანსი. 17-მა პოლიტიკურმა გაერთიანებამ, აქედან 14 არის უკვე რეგისტრირებული, ხოლო 3 არის რეგისტრაციის პროცესში. აღნიშნული საარჩევნო სუბიექტებიდან 5 ჰქონდა ის საკანონმდებლო წინაპირობა, რითიც შეეძლოთ შეენარჩუნებინათ რიგითი ნომრები, ხოლო დანარჩენი საარჩევნო სუბიექტებისთვის დღეს გამართულ სხდომაზე მოხდა რიგითი ნომრების მინიჭება. 2 პოლიტიკურმა გაერთიანებამ მხოლოდ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მიმართა ნომრის შენარჩუნებასთან დაკავშირებით, მაგრამ აღარ მოუმართავს არჩევნებში მონაწილეობის უფლების მისაღებად, შესაბამისად აღნიშნული რიგითი ნომრები იყო ვაკანტური, შესაბამისად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დღეს წილისყრით მიანიჭა აღნიშნული ნომრები სხვა საარჩევნო სუბიექტებს. მაგრამ ჩემს გარდა კიდევ განიხილება სხვა კანდიდატების. ასე რომ პროცესი მიმდინარეობს და აქ არაფერი სანერვიულო არ არის. კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენს და ლელოს არ გვექნება არანაირი პრობლემა საერთო კანდიდატზე შეთანხმების. მალე უახლოეს მომავალში საზოგადოება გაიგებს, ვინ იქნება როგორც თბილისის მერობის, ასევე სხვა დიდი ქალაქების მერობის კანდიდატი. ბევრი კანდიდატურა განიხილება, მათ შორის შესაძლოა განიხილებოდეს მერაბ სეფაშვილის კანდიდატურაც. ახლა ამაზე მე განსაკუთრებულ შეფასებას არ გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ შევთანხმდებით საერთო კანდიდატზე და ამას საზოგადოება ჩვენგან გაიგებს ერთობლივად. როდესაც შევჯერდებით საერთო კანდიდატებზე და ვიქნებით მზად საზოგადოებას გავაცნოთ ეს კანდიდატები, ამას აუცილებლად გავაკეთებთ. კრიტერიუმი არის ერთადერთი, ეს არის კონკურენტუნარიანობა, რუსულ რეჟიმს ჩვენ დავუყენოთ კონკურენტუნარიანი კანდიდატები ყველა ქალაქში და ყველგან, სადაც ჩვენ შევდივართ ამ საარჩევნო ბრძოლაში. შანსებს ქართველი ხალხი შეაფასებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ველოდებით კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ხელისუფლება ხელს აიღებს დანაშაულებრივ უკვე მრავალი წლის მანძილზე გამყარებულ პრაქტიკაზე არჩევნების გაყალბების, ჩვენ ამ ბრძოლის ველს ბოლომდე გამოვიყენებთ ქართველი ხალხის ინტერესების დასაცავად. რადიკალური ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც არჩევნებში ღებულობს მონაწილეობას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ნაციონალურ მოძრაობას არ წარმოადგენენ. მათი სტრატეგიაა, რომ გაიყონ შუაზე, ნახევრად მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და შიგნიდან მოახდინოს შემდეგ უკვე თუნდაც თითო წარმომადგენლობით საკრებულოებში არეულობა, იმიტომ რომ არ ამგონია ეხა რომ მათ ემღერებოდეთ მაგრამ თუ მაინც მომღერალი უნდა და სიმღერით აპირებენ ამას, მე ვფიქრობ, რომ მერაბ სეფაშვილს მოუწევს რეპერტუარის შეცვლა. თუ კი აქამდე ის მიხეილ სააკაშვილს უმღეროდა რომ მისი გმირი იყო და ასე უწოდა, ეხლა ვფიქრობ, რომ ჯობია რეპერტუარის შეცვალოს და იმღეროს, გინმეძინოს მაინც სულში მიზახარი. ის რაც ოპოზიციამ თავის თავს დამართა და რა შეურაცხყოფაც მან საკუთარ ამორჩეველს მიაყენა მათი ნების ესეთი უგულობელყოფით განპირობებული არის სწორედ აქედან მათი ესეთი მძიმე მდგომარეობა. ამიტომ მათ ეხლა კარგი არჩევანი არ აქვთ და რა პიროვნებაც არ უნდა დაასახელონ, მას გამარჯვების არანაირი შანსი არ ექნება არც თბილისში და არც სხვა 64 მუნიციპალიტეტში. ბარიერ გადალახული პარტიების მიზანი არის, რომ ნომერიც არ დაკარგონ, ანუ რაღაცა თავისი პარტიული სხეული შეინარჩუნონ და საკრებულოების დონეზე მაინც ადგილებზე რაღაცა პარტიული წარმომადგენლობა მაინც იქნას მიღწეული. ეს შედეგი არის, რაც შეიძლება მაქსიმუმ მათ ამ არჩევნებში მიიღონ.
ნაციონალურმა მოძრაობამ და პოლიტიკურმა გაერთიანებამ კოალიცია ცვლილებებისთვის საარჩევნო ნომრები დაკარგეს. ცესკოს განმარტებით აღნიშნულმა ორმა პარტიამ მიმდინარე თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად განაცხადი არ შეიტანეს, რის გამოც მათი რიგითი ნომრები ნომერი 5 და ნომერი 4 ცესკომ წილისყრით სხვა პარტიებს გადასცა. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით ნომერი 4 ქართულ ერთობას ერგო, ხოლო ნომერი 5 ჩვენ გაერთიანებულ საქართველოს. ლეგიტიმაციას პოლიტიკურ პარტიას აძლევს ხალხი და აძლევს ის სამართლიანი არჩევნები, რომელიც აუცილებლად ჩატარდება ამ ქვეყანაში. ჩვენთვის ნომერი არ არის მთავარი. ჩვენთვის არის მთავარი ქართული ოცნების და იმ კრიმინალური ბანდის დამარცხება, რომელიც საქართველოს და ჩვენ სახელმწიფოს საუკუნოვან ისტორიულ ფუნქციას აკარგვინებს. აუცილებლად შემდეგი არჩევნები იქნება სამართლიანი, აუცილებლად გაუქმდება ამ ეგრეთ წოდებული არჩევნების შედეგები, რომელსაც ქართული ოცნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებად გვასახებს. ხოლო ის პარტიები, ვინც ამ არჩევნებში იღებენ მონაწილეობას, აღიარებული იქნება საზოგადოების მხრიდან, როგორც ბიძინა ივანიშვილთან სისტემურად მოთანამშრომლე პოლიტიკური პარტიები. ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს 4 ოქტომბრის რუსული სპეცოპერაციის ბიულეტენზე ვინ იქნება წარმოდგენილი და რა ნომრით იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ დარწმუნებულები ვართ, რომ შემდეგი ნებისმიერი დემოკრატიული არჩევნების დროს დემოკრატიული სტატუს-კვო აღდგება და 5 ნომერი დაუბრუნდება მის კანონიერ პატრონს. ეს არის კიდევ ერთი დასტური, თუ რატომ არ უნდა მიიღოს არც ერთმა ჩვენმა პატრიოტმა თანამოქალაქემ მონაწილეობა 4 ოქტომბრის რუსულ სპეცოპერაციაში და დადგეს იქ, სადაც დგას ქართველი ხალხი. დადგეს ქუჩაში, იმიტომ რომ დღეს საქართველოს სჭირდება რევოლუციური ცვლილებები, რომელსაც ჩვენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად მოვიტანთ. დაკარგვა ეს, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად პარტიის სახის ჩამოშლასაც ნიშნავს, მით უმეტეს, როდესაც ნაციონალური მოძრაობისათვის ჩვენ ვიცით, რომ მთელი ამ 22 თუ 23 წლის განმავლობაში 5 ნომერი იყო მათი იდენტობის ერთგვარი მაჩვენებელი. ასე რომ ისინი კარგავენ ამ იდენტობას ამორჩევლის თვალში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვით იმას, რომ რაც მოздით სწორედ საკუთარი, ასე ვთქვათ, დესტრუქციული პოლიტიკური ქცევიდან გამომდინარე. ეს არის ის, რაც შეიძლება ითქვას, დღეს ალბათ რომელიღაცა სხვა პარტიას შეხვდებოდა ეს ნომერი, რომლისთვისაც მართლაც არაფერს არ ნიშნავს, 5 ნომერი იქნებოდა მისი ნომერი თუ რომელიმე სხვა ციფრიან რიცხვი. პროცესი რეგულირდება საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით. ცენტრალური საარჩევნო კომისია განსაზღვრავს არსებული კანონმდებლობის შესაბამისად იმ პროცედურას, რაც არის გასავლელი იმისთვის, რომ მონაწილეობა მიიღო არჩევნებში და თუ კი არ მოხდება, რა თქმა უნდა, შესაბამისი ადეკვატური სამართლებრივი ნაბიჯების გადადგმა, ის ნომრები, რომელიც მანამდე ჰქონდათ მინიჭებული ცალკეულ პარტიებს და არ გამოიყენებენ უფლებას ამ ნომრით კვლავ სარგებლობისა, ბუნებრივია ისინი დაკარგავენ ამ ნომრებს. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ რადიკალების და მათი პატრონების მხრიდან რაღაც გარკვეულ სცენარზე საუბარი, ნაწილი რადიკალებისა იღებენ მონაწილეობას არჩევნებში და ამით ცდილობენ კოლექტიურ ნაცმოძრაობაში, თვითონ ორთოდოქს ნაცმოძრაობასთან გამიჯნა მოხდეს ამ პარტიების თითქოს საზოგადოების თვალში დახატონ სურათი, რომ ისინი არ არიან დაკავშირებული კოლექტიურ ნაცმოძრაობასთან. პარტიას ჩვენი გაერთიანებული საქართველოს წილისყრის შედეგად ცესკოში მიენიჭა საარჩევნო ნომერი 5, რომელმაც პოლიტიკურ სპექტრში გამოიწვია ვნებათა ღელვა, მიზეზად კი დასახელდა აღნიშნული ნომრის ჩამორთმევა ნაციონალური მოძრაობისთვის. პარტია ჩვენი გაერთიანებული საქართველოს წარსულში მონაწილეობას იღებდა თვითმმართველობასა და საპარლამენტო არჩევნებში. პარტიის პროგრამის ძირითადი ნაწილიდან გამომდინარე, ამ მომრჩეველთა სეგმენტი შეადგენს სოფლის მეურნეობაში ჩართულ პირებს. როგორც პარტიის თავმჯდომარე ისაკი გიორგაძე აცხადებს, წარსულში მას არც ერთ პოლიტიკურ ძალასთან გადაკვეთა არ ჰქონია. უმოკლეს ვადაში პარტია ანონსებს მერობის კანდიდატის წარდგენას და როგორც შიდა წრეებში აცხადებენ, კანდიდატი შეძლებს აუწიოს კონკურენცია მერობის ამჟამინდელ კანდიდატებს. ჩვეულებრივად წილისყრით შეხვდა, ვართ არაკვალიფიციური პარტია, როგორც შარშანდელ არჩევნებში, ასევე თვითმმართველობის არჩევნებში სხვადასხვა ნომრები ჰქონდა. თუ იმას გულისხმობთ პოლიტიკურად დატვირთვა ქონდა ამ ნომერს, ჩემთვის ეს არის მხოლოდ საარჩევნო ნომერი. და ამ ეტაპისთვის სხვა დატვირთვას ვერ მივცემ. არ ამგონია ამ კუთხით რაიმე პრობლემა შეექმნეს ნაცმოძრაობას.
შეუძლია სხვა ნომერი აიღოს. ვერ ხედავ აქ ისეთ საკითხს, რომ თითქოს ამაში რომ დაზიანდნენ. ეს ჩვენგან გამოწვეული არ არის. სამართლებრივად კანონმდებლობის წილით შეხვდა ნომერი, რომელიც მივიღო ორგანიზაციამ კანონიერად და აქედან გამომდინარე ჩვენ გრარეულობა აქ ნამდვილად არ არის, მაგრამ გასაბრაზებელი ნაწმოძრაობას არ ამგონია კონდეს, ვიდრე მას აქვს ხალხს რაც აქვს მათზე და დანარჩენს. ამიტომ მე არ მსურს ვინმესთან ვიყო დაპირისპირებაში, იქედან გამომდინარე რამდენადაც ჩვენი პარტიის სურვილია გაერთიანება, შერიგება და სამართლიანი ქვეყანაში ცხოვრება. ამ ეტაპისთვის არ ვფიქრობ არც ერთ პარტიასთან კოალიციაზე, რადგან სოციალ-დემოკრატიული პარტიასთან მაქვს თანამშრომლობა, მაგრამ არ გამოვრიცხავ გაიზარდოს პარტიების სია აქედან გამომდინარე თანამშრომლობის, რომლებიც ჩვენ ქვეყანას ემსახურებიან და ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებენ იმ სასიკეთო საქმეს, რომელიც ჩვენ ქვეყანას ესაჭიროება და გამოადგება. პირველ რიგში აუცილებლად დასალაგებელია ტერიტორიული მდგომარეობა, რომელიც ოკუპირებულია რუსეთის მიერ და რა თქმა უნდა ამ კუთხით არა ომით, არამედ საუბრით უნდა დავიწყოთ ჩვენი ტერიტორიების დაბრუნებასთან დაკავშირებით დიალოგი და დაგჭირდება რა თქმა უნდა იმ მხარედანაც უნდა იყოს კონსტრუქციული თანამშრომლობა. ამ ეტაპისთვის მხოლოდ და მხოლოდ ერთს ხედავ, რომ უნდა დავიწყოთ დიალოგი, უნდა დაგვიბრუნდეს ჩვენი ტერიტორიები, რომლებიც მითვისებული აქვთ უკანონოდ და რა თქმა უნდა ამის შემდეგ აუცილებელიც იქნება ეკონომიკური თანამშრომლობა, მაგრამ ჯერ ეს ადრეა, სანამ არ იქნება ჩვენი ტერიტორიები დაბრუნებული. პირველი და აუცილებელი ეს არის სწორი სამართლიანი საარჩევნო გარემოს შექმნა, ადამიანის უფლებების დაცვა და ჩვენ ამომრჩეველთან პოლიტიკურ ორგანიზაციებს მოგვეცეს საშუალება ჩვენი პროგრამის წარდგენის და აუცილებელია აი ამ პროგრამების ნაწილში იქნეს მედიიდან გაშუქება, რომ სწორად მივიტანოთ და დროულად იქნეს ჩვენი პროგრამები ამომრჩეველთან მიტანილი. აღნიშნული პროგრამა, რომელიც ჩვენ წარუდგებით ამომრჩეველთან, ეს არის სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარება, აგრარული სექტორის, ფერმერული მეურნეობის განვითარება, მიგრაციის შეზღუდვა, დემოგრაფიის გაძლიერება, სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრა რეგიონებში და ქვემოდან ზემოთ პოლიტიკა, რომ თვითმმართველობა თემი არის აუცილებელი, სტატუსი უნდა დაუბრუნდეს სოფელს, ღირსეულად უნდა ცხოვრობდეს სოფელში ჩვენი მოსახლეობა, დაცლილი სოფლები არ უნდა გქონდეს და ამის შემდეგ იქნება ძლიერი თვითმმართველი ქალაქებიც, მუნიციპალიტეტებიც, საშინაო და საგარეო კურსი. ჩვენ თუ დავკარგეთ პოლიტიკურად, თუ სოციალურად და ეკონომიკურად ჩვენი თემები და სოფლები დაიცალა, სახელმწიფო არ გვექნება. ამისათვის ჩვენთვის ორგანიზაციამ პრიორიტეტული არის სოფლის მეურნეობა და თემებში გაძლიერება თვითმმართველობის. გარდა ამისა, საგარეო კურსიც პოლიტიკური საშინაო პოლიტიკური კუთხითაც გვაქვს პროგრამები, ამიტომ წარდგენა რო გვექნება აი ამ პროგრამები ჩვენ ამომრჩეველთან, უფრო ცად ვისაუბრებთ შემდეგ. არჩეული ყავს ვარ? თქმა უნდა, ყავს შერჩეული, ველოდებით პრესტაციას და პიროვნებას წარუდგენთ ჩვენ ამომრჩეველს. პრინციპი ერთადერთი არის მხოლოდ მას უყვარს ჩვენი ქვეყანა და ჩვენ მიზნებს და მოცანებს ემთხვევა მისი აზროვნება. არის გონიერი, არის ჭკვიანი და ჩვენ ვჯერა რომ ის თბილისის მერი იქნება ღირსეული. ბრიფინგი შინაგან საქმეთა სამინისტროში დარიალის ეგრეთ წოდებული ნეიტრალურ ზონაში 87 პირი რჩება. შინაგან საქმეთა სამინისტრო უკრაინისგან ქმედით ნაბიჯებს ელოდება უწყების ინფორმაციით. აღნიშნული პირები აცხადებენ, რომ არიან უკრაინის მოქალაქეები და საქართველოს სახელმწიფო საზღვრისკვეთას არავალიდური დოკუმენტით ცდილობდნენ. სამინისტროს განცხადებით, ყველა მათგანს მძიმეან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის აქვს სასჯელი მოხდილი და ამიტომ ქვეყნის უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მათ საქართველოში შემოსვლის უფლება არ აქვთ. საზღვრო გამტარი პუნქტის დარიალის ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ ზონაში იყოფება 87 პირი. სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე აღნიშნულ პირებს არ ეძლებათ ქვეყანაში შემოსვლის შესაძლებლობა, რადგან ყველა მათგანს აქვს მძიმე კრიმინალური წარსული და გასამართლებული არიან არაერთგზის მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებისთვის. პროცესის ხელოვნურად გაჭიანურება აჩენს ეჭვს, რომ უკრაინული მხარის სურვილია ეს ადამიანები ხანგრძლივი დროით დარჩნენ ეგრეთ წოდებულ ნეიტრალურ ზონაში, მიმართავთ უკრაინის შესაბამის უწყებებს და აუყოვნებლივ მიიღონ ზომები საკუთარი მოქალაქეების უკრაინაში დაბრუნების უზრუნველსაყოფად.